გამარჯობა, ეს ისტორია საინტერესო ფაქტებია და დღევანდელ ვიდეოში მოგიყვებით საშინაო ტრადიციებზე, რომლებიც მსოფლიოს სხვადასხვა მხარეშია გავრცელებული. სიტყვა საშინაოში ვიდეოს მსვლელობისას ალბათ უმეტესობა თქვენგანი დამეთანხმება, თუმცა სადაც ეს ტრადიციებია, მათი კულტურისთვის ეს ყოველდღიურობის ნაწილი გახლავთ. კარგი, აღარ დავკარგოთ დრო და დავიწყოთ ვიდეო, თუმცა დალაიქება არ დაგავიწყდეთ. მე-19 საუკუნის დასაწყისში ინდოეთის ოლქში, კერძოდ ტრավანკორის სამთავროში შემოიღეს მეტად უცნაური კანონი. კანონის სახელწოდება გახლდათ მულაკარამი. მულაკარამის თანახმად, იმ შემთხვევაში, თუ დაბალი სოციალური სტატუსის მქონე მანდილოსანი მკერდის დაფარვას რაიმე საშუალებით შეეცდებოდა, მაშინ მას განსაზღვრული თანხა უნდა შეეტანა ტრավანკორის სამთავროს ბიუჯეტში. კანონი არამხოლოდ ფულის აკრებისთვის იყო მონგებიანი, არამედ მდიდრებს საშუალებას აძლევდა დამტკბარიყვნენ ღარიბ ღადაკი ინდუელი ქალბატონების შიშველი მკერდის სქერით. ცნობილია, რომ 1803 წელს გლეხმა ქალმა, სახელად ნანგელიმ, უარი განაცხადა მულაკარამად წოდებული კანონის აღსრულებაზე. როდესაც ამის გამო სახლში გადასახადების ამკრეფი მიადგა, ქალმა პროტესტის ნიშნად მკერდი მოიჭრა და ფულის ნაცვლად გაუწოდა. გადასახადების ამკრები გაოგნებული გაიქცა. როგორც ცნობილია, ნანგელი სისხლისგან დაიცალა და გარდაიცვალა. მისმა მეუღლემ კი დამგრძალავი კრემაციის დროს ცოლთან ერთად თავი დაიწვა. ამ ისტორიამ ისეთი ძლიერი გავლენა იქონია საზოგადოებაზე, რომ ტრավანკორის სამთავროს ხელისუფლება იძულებული გახდა მულაკარამი გაეუქმებინა. აზიის აღმოსავლეთ ნაპირთან მდებარე კუნძულ სახალინის, კურილიისა და იაპონიის კუნძულ ჰოკაიდოზე ცხოვრებ ხალხში, აინებში, ადრეულ ეპოქაში გავრცელებული იყო უშუალო ტრადიცია, სხვადასხვა. ისინი იჭერდნენ დათვის ბელს, მათი კლანის ერთ-ერთი ქალი, დათვს თავისი რძით კვებავდა. რამდენიმე წლის შემდეგ ცხოველს ან აღშობდნენ, ან ისრებით კლავდნენ. ბოლოს კი ხორცს ერთად შეექცეოდნენ. თანაც მოკლულ დათვს ევედრებოდნენ ჩქარა დაბრუნებულიყო დედამიწაზე, რათა ისევ დაეჭერინებინა თავი ადამიანებისთვის და კვლავაც გამოეკვება ისინი, ვინც ის გაზარდა. ჩინეთის ზოგიერთ რეგიონში მიცვალებულს არ მარხავენ, არამედ კლდეებზე კიდებენ ქუგოთი, რადგან თვლიან, რომ ასე უფრო უსაფრთხოა. ზუსტად ვერ გავიგე უსაფრთხო რა არის, თუმცა ასე კი იქცევიან. აფრიკის ზოგიერთი ტომის ჩვეულების თანახმად, პირველ ღამეს ქმარმა ცოლს წინა 2 კბილი უნდა ჩაუმტვრიოს. ტომში ასეთი ანდაზაც კი აქვთ. გათხოვილი კბილებჩამტვრეული ქალი ამაყად იცინის, გასათხოვარი კბილებიანი ქალი კი მორცხვად იღიმის. ანუ წინა 2 კბილი რომ ჩამტვრეული აქვს, ეს არის სიამაყის საბაბი. სატი არის რიტუალი, რომლის დროსაც ქვრივი თავისით ან ძალდატანებით წვებოდა გარდაცვლილი ქმრის გვერდით და იწვოდა ცოცხლად კოცონზე. თუ ქვრივი გაიქცეოდა, დაჭერის შემდეგ აბამდნენ ცეცხლმოკიდებულ შენობაში, ან უმტვრევდნენ ფეხებს, რომ გამოერიცხათ მისი გაქცევა. არ ექცეოდა ყურადღება ქვრივის ასაკს. უმეტესად ახალგაზრდა გოგონებს მასზე ბევრად უფროს მამაკაცებზე ათხოვებდნენ. ლოგიკურად მოხუცები უფრო ადრე კვდებოდნენ და ამიტომ ახალგაზრდა გოგონებს უწევდათ ცოცხლად დაწვა მის მოხუც ქმართან ერთად. ზოგჯერ ქვრივს ბამბუკის ჯოხებით ააგდებდნენ კოცონში. მიუხედავად იმისა, რომ ეს რიტუალი 1859 წელს იქნა აკრძალული ბრიტანელი კოლონიზატორების მიერ, ინდოეთის ზოგიერთ მხარეში ისევ ხდება ქვრივების კოცონზე დაწვა. თანამედროვე ინდოეთის მთავრობა ცდილობს წინ აღუდგეს ამ ტრადიციას და მკაცრად სჯის რიტუალის მცდელობასაც კი. თუმცა არის ხალხი, რომელიც მაინც ვერ იშლის ამ რაღაცნაირ ტრადიციას. ჩვენს ერამდე მე-8 საუკუნეებში ძველი ბერძნები აღტაცებულნი იყვნენ სისუფთავით, ამ სიტყვის ყველანაირი გაგებით. ყველაფერი, რაც ნორმიდან გადახვევას გულისხმობდა, განიხილებოდა როგორც მუქარა, ფიზიკური ნაკლოვანებები აღიქმებოდა როგორც მორალური გადაცდომები. ამიტომ პატარა ბავშვებს, რომლებსაც შეზღუდული შესაძლებლობები ჰქონდათ, ქალაქის კედლების იქით გაიყვანდნენ და დატოვებდნენ დასაღუპად. ჯანსაღ სხეულში ჯანსაღი სულია და რაღაც ამგვარი მიდგომა, რომ ძალიან გაზვიადებულად წარმოიდგინოთ. დღეს ყველამ იცის, რომ მოწევა ორსულობისას ვნებს როგორც ბავშვის, ასევე დედის ჯანმრთელობას. იყო დრო, როცა ის სასარგებლოდ ითვლებოდა. ამტკიცებდნენ, რომ მოწევა ხელს უწყობდა საჭმლის უკეთ მონელებას და ნივთიერებათა ცვლას ორგანიზმში. ამის ამსახველი სარეკლამო ბანერებიც კი არსებობს. ავსტრალიელი აბორიგენი მამაკაცები ერთმანეთს ხელის ჩამორთმევის მაგივრად სასქესო ორგანოზე ეხებიან.
მაჰარაშტრას შტატში არსებობს ტრადიცია, რომ ახალდაბადებული ჩვილი მეჩეთის 15 მეტრიანი გალავნიდან უნდა ჩამოაგდო. ითვლება, რომ ეს მათ ჯანმრთელობას გაუმაგრებს, მომავალში წარმატებას მოუტანს და უფრო ჭკვიანსა და მამაცს გახდის. ბავშვებს, რა თქმა უნდა, იჭერენ. ამისათვის ტაძრის ქვემოთ რამდენიმე ადამიანი უზარმაზარ ნაჭერს ჭიმავს. თუმცა ჩვილის 15 მეტრიდან გადმოგდება, რამხელა ნაჭერიც არ უნდა გაჭიმო ქვემოთ, მე მგონი არ არის საჭირო. თუმცა ასე კი სჯერათ. მადაგასკარზე არსებობს დღესასწაული ფამადიჰანა, რომელზეც ადამიანები თავიანთ წინაპრებს საფლავებიდან თხრიან, ხელახლა მოსავენ და მათთან ერთად ცეკვავენ. კენიასა და ტანზანიაში მცხოვრებ მასაიას ტომს უცნაური ტრადიცია აქვს. ისინი შეხვედრისას ერთმანეთს პატივისცემის ნიშნად სახელში აფურთხებენ. უფრო მეტიც, როცა ბავშვი იბადება, მამა მას აფურთხებს და ამბობს, რომ ცუდი ბავშვია. მასაიას ტომს სწამს, რომ თუ შეაქებენ, ბავშვი დაიწყევლება და მისი ცხოვრება ცუდად წავა. როცა უმცროსები უფროსებს ხვდებიან, ხელზე იფურთხებენ. მასაიას ტომი ასევე ცნობილია ყურის ბიბილოების დაგრძელებით. გათხრებმა დაადასტურა, რომ რომის იმპერიაში არსებობდა ტრადიცია, რომელიც შემდეგ დაუწყებას მიეცა. რომაელები გარდაცვლილებთან ერთად მიირთმევდნენ საჭმელს და ზოგჯერ მათაც კვებავდნენ. ბევრ სამარხში იპოვეს სპეციალური მილები, რომლითაც თაფლი და ღვინო და კიდევ სხვა რაღაცეები ცხედრის პირში იღვრებოდა. მსგავსი სამარხები აღმოჩენილია ასევე ინგლისშიც. აგორი ინდუიზმის მიმდევარი სექტაა, რომელიც შივას ადიდებს. ისინი მიიჩნევენ, რომ ყველაფერი შივას შექმნილია. შესაბამისად, ცუდი არაფერია სამყაროში. აგორელები იღებენ ალკოჰოლს, ნარკოტიკებს და ჭამენ ბევრ ხორცს, მაგრამ უცნაური ისაა, რომ ისინი კანიბალებიც არიან. გვამს, როდესაც კრემაციას უკეთებენ, ნაწილს ჭამენ, ნაწილს კი სამკაულების დასამზადებლად იყენებენ. თუ კი დაუშვათ ისინი მდინარეში იპოვნიან გვამს, ამოიღებენ გარშემო შემოუწყდებიან და მედიტაციას მიესემიან ხოლმე. ბოლოს კი შეიძლება უმად ჭამონ. ისიც რომ შივას შექმნილია და რატომაც არა. სამხრეთ აფრიკის წარმომადგენლებს ერთი უცნაური ტრადიცია აქვთ. ისინი იკეთებენ ერთ-ერთ სათესლე ჯირკვალზე ამპუტაციას და სჯერათ, რომ ამით თავიდან აიცილებენ ტყუპი ბავშვების გაჩენას, რაც მთელი ტომის წყევლად ითვლება. ზოგიერთ არაბულ სახელმწიფოში დღემდე შემორჩენილია ტრადიცია, რომლის მიხედვითაც ქმრის ახლობელ ნათესავებს უფლება აქვთ ამოხოცონ პატარძლის მთელი ოჯახი, თუ ეს უკანასკნელი ქალწული არ აღმოჩნდება. თანაც შარიათის სასამართლო დამნაშავეს მხოლოდ პირობით სასჯელს მიურჩის, რადგან პატარძლის უბიძღება ხომ ათობით უდანაშაულო ადამიანის ამოხოცვაზე უფრო დიდი დანაშაულია. მათ ასე სჯერათ. იანომამის ტომი ბრაზილიისა და ვენესუელის ტერიტორიაზე ბინადრობს. ტომში გარდაცვლილი ნათესავის გვამს წვავენ, ხოლო ფერფლსა და ძვლებს წვნიანში ამატებენ და სიამოვნებით მიირთმევენ. მიაჩნიათ, რომ გარდაცვლილ სულებს ამით უკვდავებას ანიჭებენ. სატერემაუის ტომი ამაზონის ჯუნგლებს საკუთარ სახლად მიიჩნევს და მინიმალური კავშირი აქვს გარე სამყაროსთან. ტომმა არსებობის მანძილზე შეძლო და ბევრი უძველესი ტრადიცია შეინარჩუნა. მათ შორისაა ერთი მეტად უცნაური და თამამად შეიძლება ითქვას ძალიან საშიში ტრადიცია, რომელშიც მთავარ როლს 13 წლის ბიჭუნები თამაშობენ. ისინი იცვამენ სპეციალურად ამ ცერემონიისთვის შეკერილ ხელთათმანებს, რომლებიც მთლიანად დაფარულია ჭიანჭველებით. ამ სახეობის ჭიანჭველები მსოფლიოში ყველაზე საშიშ ჭიანჭველებად არიან აღიარებულნი. და მათ ტყვია ჭიანჭველებს უწოდებენ. სახელი სწორედ მათი ნაკბენის სიძლიერის გამო შეარქვეს. ამბობენ, ერთი ასეთი ჭიანჭველას ნაკბენი 30-ჯერ უფრო მტკივნეულია, ვიდრე ჩვეულებრივი ფუტკრის ნაკბენი. ან უფრო მეტიც, ის ტყვის ნასროლის ტოლფასია. სწორედ ამიტომ უწოდებენ მას ტყვია ჭიანჭველებს. ტყვია ჭიანჭველა 2,5 სანტიმეტრის სიგრძისაა. ზომით ჭიანჭველებში მეორეა, თუმცა ყველაზე საშიში. ის ხეზე ცხოვრობს და თუ იგრძნო, რომ მის ბუდეს საფრთხე ემუქრება. ტყვიასავით ზედ ეცემა ხის ქვეშ მდგომ ადამიანს. შეტევის წინ გასაფრთხილებლად შიშინს იწყებს და უსიამოვნო სუნს გამაყოფს. შეტევაზე გადასვლისას კი თავზარდამცემ ხმას გამოსცემს. ტომის უფროსი ამ ცერემონიისთვის სპეციალური მცენარეული ხსნარით აბრუებს ჭიანჭველებს და ათავსებს მათ ხელთათმანებზე ისე, რომ მათი ნესტარი ხელებისკენ იყოს მიმართული. ჭიანჭველიან ხელთათმანებს 13 წლის ბიჭუნები იცვამენ 10 წუთის განმავლობაში და თან ცეკვავენ. ეს ცერემონია 19-ჯერ უნდა განმეორდეს. ამ რიტუალით ბიჭები თავიანთ სიმამაცეს აჩვენებენ ხალხს. მხოლოდ ამგვარი ტკივილის ატანის შემდეგ ბიჭს სრულფასოვან მამაკაცად აღიარებენ.
სატელემაუვის ტომის რწმენით, ეს რიტუალი ბიჭებს ასწავლის თუ როგორ გამოხატონ ტკივილის სისუსტის ჩვენების გარეშე. 10 წუთის განმავლობაში რამდენჯერ უკმენენ მის ჭიანჭველები. თან ერთი კმენის ტკივილი თუ ტყვის ნასროლის ტკივილის ექვივალენტია 10 წუთის განმავლობაში რომ ტყვიებს გესროდნენ მაგას ნიშნავს. ხო? თან ეს ყველაფერი 13 წლის ბიჭებზე. მე მგონი დღეს ძალიან საინტერესო ვიდეო გამოგვივიდა. მეც ძალიან მომეწონა. თუ ვიდეოს ალაიქება და გავიწყდათ, ახლა დაალაიქეთ და არხის გამოიწერეთ თავისი ზარის ხილაკით. ეს მეტ სტიმულს და მეტ мотивაციას ნიშნავს ჩვენთვის, რაც კიდევ უფრო მეტ საინტერესო ვიდეოში გამოიხატება. ნახვამდის.